მოგესალმებით. ჩვენი გადაცემები განახლდა. მოდით დიდი ხანია არ ვყოფილვარ ეთერში, გადავამოწმებ კადრი როგორია, ხმა როგორია და დაგიბრუნდებით ერთ წუთში. ერთი წამით კიდე გადავამოწმო. მე მგონი კარგია. ხმა თუ არ იქნა, გამაგებინებთ, ცოტა ხანში კიდევ ნახავ, რომ არაფერი იყოს გაუგებრობა. ერთი წამით. მე მგონი ყველაფერი კარგად არის. მოგესალმებით. ჩვენ უნდა განვაახლოთ ინტენსიური მუშაობა და ვისაუბროთ იმ თემებზე, რომელიც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის უახლოესი მომავლისთვის და პერსპექტივაში, რადგან ქვეყნის მომავალი და რა იქნება ათწლეულების შემდეგ დღეს ისახება, იმიტომ რომ გარდამტეხი პერიოდია. გარდამტეხია მსოფლიოსთვის და ეს უკვე აშკარად გამოჩნდა, გარდამტეხია საქართველოსთვის, მისი, მოდით ასე ვთქვათ, 35 წლიანი, უფრო სწორად 33 წლიანი უბედურებების, ერთი მეორეზე უარესი მოვლენების და შედეგად ფაქტობრივად განახევრებული საქართველო, იმიგრანტებისგან გადავსებული საქართველო, გაყიდული მიწები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აქ საქმეს ემოცია არ ჭირდება. იმისთვის, რომ ამ სისტემის კარგად მცოდნე ვარ მე, ვიყავი ყველანაირ მდგომარეობაში, არ ვიყავი რიგითი, ამ ცოდნამ და იმ ძალიან დიდმა საშიშროებამ, რაც ქვეყნის წინაშე დგას, მე მაიძულა და თანდათან გამოჩნდნენ, სხვებიც ფიქრობდნენ ასევე და ჩვენ შევიკრიბეთ ქართველთა დიდი გაერთიანების სახით და მოვუწოდეთ ყველა სახლ ქართველს, რომ დავდგეთ ამ ქვეყნის გვერდით, იმიტომ რომ თუ ძალა არ წარმოიქმნა,. თუ ძალამ არ დააბალანსა ეს აბსოლუტურად უკანონო, არალეგიტიმური და არაფორმალური მმართველობა, აქ ყველაფერი კრახისკენ მიდის. პოსტ ფაქტუმ, როდესაც ქვეყანას დააყენებენ ფაქტის წინ, ფაქტის წინაშე, უკვე არაფრის გაკეთება არ იქნება შესაძლებელი. მაგრამ რა არის ეს ქართველთა დიდი გაერთიანება, რატომ არის შეტევები მასზე, რატომ არის ვიღაცეების უკმაყოფილება, რატომ მოდიან, მერე თითქოს გადიან. მოდი დავალაგოთ ყველაფერი. დაფუძნებლები ვართ, ჩვენ ვთქვით, რომ არავითარი იერარქია, ყველა საღი, ყველა შემართული ქართველი, ვინც მოვა თავისი ნებით, ჩვენ არავის არ ვიწვევთ. ის ჩვენთან ერთად იქნება, ჩვენ ერთად გადავწყვეტ და ასე შემდეგ. ვერავინ ვერავითარ ამბიციას აქ ვერ დაიკმაყოფილებს, მაგრამ ჩვენ ყველას უდიდესი ამბიცია გვაქვს, რომ ეს ქვეყანა კრიზისიდან გამოვიყვანოთ. მაგრამ ეს სხვადასხვა რანგის, სხვადასხვა ხარისხის და სხვადასხვა შინაარსის ამბიციებია. ამ ორგანიზაციაში, ვისაც მსურველი აქვს, მოდის და ამბობს, რომ მე მინდა თქვენთან ერთად ვიყო. მორჩა. ის განცხადებას არ წერს, ის არ შემოდის ორგანიზაციაში, რომელიც არის რეგისტრირებული საჯარო რეესტრში, რომელსაც აქვს ბეჭედი, რომელსაც დირექტორი, რაღაცა მართველები, რაღაცა უფროსები, იერარქია. არა. ყველა სისტემა ნაანხი მაქვს და ამაზე უფრო საზიზღარი სისტემები, ვიდრე პარტიული სისტემებია და ეს იერარქიული სისტემებია, მე არსად არ მინახავს. შედეგი არის კატასტროფული, პარტიული სისტემა განადგურებულია, პოლიტიკური სისტემა ქვეყანაში განადგურებულია, რადგან როცა კონსტიტუციის გარედან იმართება ქვეყანა, იქ არაფერზე არ შეიძლება საუბარი. ამიტომ როდესაც კონკრეტული ადამიანი, რომელიც ამბობს, რომ ის არის ქართველთა დიდი გაერთიანების წევრი, რაღაც განცხადებებს აკეთებს, არა აქვს მნიშვნელობა რაზე, ამ პიროვნებაზე, იმ პიროვნებაზე და ასე შემდეგ. და შემდეგ გაუცნობიერებელი ადამიანები იმას ამბობენ, რომ არიქა ეს ქართული ოცნება ამის წინააღმდეგია, იმის წინააღმდეგია და ასე შემდეგ. მე უბრალო განმარტებას გავაკეთებ. თუ არ კეთდება ერთობლივი განცხადება, სადაც ჩვენ სამივე, ოთხივე დამფუძნებელი და ყველა ჩვენთან ერთად მყოფი ადამიანი, რომლის ინიციატივა შეიძლება იყოს მხარდაჭერილი, ეს თავისთავადი ამბავია, არანაირი კერძო პირის განცხადება, მათ შორის ჩემი განცხადებაც სახელით ქართველთა დიდი გაერთიანებისა, ყველაფერი რაც მე მჭირდება ქართველთა დიდი გაერთიანების სახელით გავაკეთო, მე გავაკეთებ იმ ადამიანებთან ერთად, რომლებიც აქ არიან. ამიტომ ცალკე არც ჩემი ნათქვამი არ შეიძლება განზოგადდეს მთელ საზოგადოებაზე, მთელ ამ ერთობაზე და ამიტომ იმ ადამიანების დაეჭვება რაღაც ესე იგი, რომ ვიღაცას ვეჩხუბებით, არავის არ ვეჩხუბებით. ვინც მოვიდა საჩხუბრად, საკუთარი ინიციატივით მოვიდა, თავისი სახე ანახა და წავიდა. ჩვენ დავრჩით ისევ ერთგულნი ჩვენი საქმისა, წმინდა საქმისა, კიდე გეუბნებით, რომელსაც ალტერნატივა არ გააჩნია. თუ ეს ძალა არ შეიკრიბა, საღი სისტემის გარეთ მყოფი ქართველები, საღი ქართველები, მოქმედების უნარის მქონე ქართველები, რისკის გაწევის მქონე ქართველები, რადგან ის საქმე, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ, არ არის ურისკო. არ არის უხიფათო საქმე პიროვნულად ადამიანისთვის. ამიტომ ჩვენ არავინ არ მოგვიწვევია. ამიტომ, როდესაც ვიღაცებმა დაუშვეს, ძალიან საცოდავმა ხალხმა, რომ რაღაც ნაწყინობის გამო არცა ვარ საქმის კურსში, ლანძღვა დაუწყეს ქართველთა გაერთიანებას. მე მინდა გითხრათ, რას აგინებთ? ხალხი, რომელიც შეკრებილია, 1000-ზეა მეტი ადამიანია. ეხლა მიდის უკვე ნადირობა იმაზე, ვინაა ეს ხალხი. დამალული არაფერი არ არის. ჩვენ თვითონ მივუტანთ, თუ ვინმე ითხოვს სიებს, ამიტომ აქედან სიების რაღაც გამჟღანა არაფერი საერთოდ არაფერი საიდუმლო არ გვაქვს. მთავრობასაც მივმართავთ, უშიშროების სამსახურებსაც, ყველა სპეცსამსახურს მივმართავთ. ჩვენ ღიად ვამბობთ რა გვინდა. სადაც ვიქნებით, თქვენ გაქვთ თქვენი არხები, კეთილი ინებენ, ყველგან იყავით იქ, სადაც ჩვენა ვართ, მოისმინეთ კარგად. მერე სახლში რომ წახვალთ, თქვენ დედ-მამას რო შეხედავთ, თქვენ ოჯახს რომ შეხედავთ, შვილებს შეხედავთ, კარგად იფიქრეთ რას ვაკეთებთ. ამიტომ არავისთან არაფერი საიდუმლო არა გვაქვს, არანაირი შეზღუდვა არ გაგვაჩნია გარდა ღმერთისგან დადგენილი შეზღუდვებისა, ჩვენი ქვეყნის ინტერესების მიერ და ინტერესებით განსაზღვრული შეზღუდვებისა, პიროვნულად ღმერთის წინაშე მართალი ვართ, ამ ქვეყნის წინაშე მართალი ვართ, ხალხის წინაშე მართალი ვართ. ამიტომ ყველა ის ადამიანი, რომელიც ხმამაღლა უშვებს და ვინმე ნაწყენი თუ დარჩა ვინმესგან ამ ერთობაში, შეუძლია წავიდეს კაცო, ვინ უშლის, მაგრამ არა, ისინი მოდიან, შემდეგ იწყებენ ლანძღვას. მათ შორის ლანძღავენ საკუთარ თანამემამულეებს, რომელთა რაოდენობასაც არც იციან, არც დიდ გაერთიანებაში მყოფი ხალხი არ იციან, მაგრამ ლანძღავენ. ლანძღავენ იმიტომ, რომ ეს არის მიზანმიმართული კამპანია, დაწყებული ქართველთა დიდი გაერთიანების წინააღმდეგ, რადგან ეს არის უკონტროლო ძალა, ჩვენს კონტროლი არ გვჭირდება, თვითონ ვაკონტროლებთ ჩვენ თავს, ჩვენი ქვეყნის საზიანოდ ერთი ნაბიჯი არ გადაიდგმება, მაგრამ იმ ადამიანების წინაშე, რომლებიც ქვეყნის საზიანო საქმეს აკეთებენ, უფლებამოსილი პირები, უკანონო პირები, მაგრამ ხელში ჩაგდებული ძალაუფლების გამო მოქმედნი, ჩვენ რა თქმა უნდა უკან არ დავიხევთ. ამიტომ ძალიან გთხოვთ ყურადღებით მოეკიდეთ, ვინ ლანძღავს, რა ლანძღავს. მარტივად არ არის საქმე. ჩვენ გვყავს ერთი შესანიშნავი ადამიანი, რომელიც მხოლოდ იმიტომ გვეხმარება, რომ ქართველი კაცია და თანაც ის საქმეები, რომელიც ის აკეთებს, ჩვენ უფულობის გამო არ შეგვიძლია დავიქირავოთ მაღალი დონის სპეციალისტები, თვითონ კარგი სპეციალისტებია. რამდენადაც ვიგრძენით, რომ მას დაუწყეს შევიწროება. ნახოთ ცოტა ხანი როგორ იქნება, შემდეგ ამას ყველაფერს ძალიან დიდ გამოხმაურებას გაუკეთებთ ჩვენ, იმიტომ რომ ზეწოლა ქართველთა დიდ გაერთიანებაში მოსულ ადამიანებზე შეიძლება გააკეთოს საქართველოს მტრებმა. ხელისუფლებაში ხარ, არა ხარ ხელისუფლებაში და ისე ლანძღავ. უშუალოდ მტერი ხარ, იმიტომ რომ ჩვენ არაფერს არ ვითხოვთ, ჩვენ არაფერი არ გვინდა, ვინც დავაფუძნეთ ეს და ვინც არიან, მე რამდენადაც ვიცი და ვისაც ვიცნობ, მაგრამ ადამიანების ურთიერთობაში პრობლემები წარმოიქმნება და თუ ვინმეს წინაშე წარმოიქმნა პრობლემა, კიდე გეუბნებით, უარეს რაღაცეებს ველით ჩვენ, კიდე უფრო გამძაფრდება ჩვენს წინააღმდეგ კამპანია, ძალიან გთხოვთ, თუ ჩვენ ერთობლივად არ ვაკეთებთ განცხადებას, არაფერი არ ეკუთვნის ქართველთა დიდ გაერთიანებას. ჩვენ რა წერილებსაც მოვაწერთ ხელს, ყველაფერი აიტვირთება, რა განცხადებებსაც გავაკეთებთ, ყოველთვის ერთდროულად ვაკეთებთ, ჩვენ ყველგან ერთად დავდივართ, აქცია იქნება რაიმე, ეს ჩვენი პოზიცია, საერთოდ შეთანხმებული ვართ იმ ადამიანებთან, რომელიც ჩვენ გვერდია და ძალიან ღირსეული ადამიანები არიან, მაგრამ ხდება ადამიანურ სისუსტეებს ნუ გამოვრიცხავთ, შეტევა იქნება იმაზე გაცილებით სასტიკი, ვიდრე წარმოგიდგენიათ, მაგრამ ჩვენ ამისთვის მზადა ვართ, ჩვენ არ შევართ არანაირ პოლემიკაში, იმიტომ რომ ჩვენ გასაკეთებელი გვაქვს იქ საქმე, რომლის გაკეთებაც ასეთნაირად შეკრებილი ადამიანების გარდა არავის არ შეუძლია. რაც ვითხოვთ ჩვენ? მთავარი ძალა აიძულებს ამ ხელისუფლებას, რომელსაც უზურპირებული აქვს ძალაუფლება, არალეგიტიმურია. უკანონო არის 92 წლის მერე ყველა უკანონოა. არალეგიტიმური 24 წელმა აჩვენა. პოლიტიკური სისტემა მკვდარია. ამ სისტემაში, როცა ვერავინ ვერაფერს ვერ აკონტროლებს საარჩევნო პროცესებში მიღება ნიშნავს იმას, რომ ხელი შეუწყო არაფორმალურ მმართველობას, კიდევ უფრო განიმტკიცოს თავისი მდგომარეობა. ჩვენი მიდგომა სხვანაირია. ძალა აიძულებს ყველას დაუჯდეს მაგიდას და მოვილაპარაკოთ და ერთად შემუშავდეს პროგრესული საარჩევნო კანონი, სადაც გაყალბების ყველა მექანიზმი არის, დაზუსტდეს საარჩევნო სიები, რომელიც არის უბრალოდ გადაჭარბებული არანორმალურად, შეიქმნას წესიერი ადმინისტრაცია, დაინიშნოს არჩევნები და შეთანხმებულ კონტროლირებად სიტუაციაში ქართველი ხალხი როგორც გადაწყვეტს არჩევანს, ჩვენ ყველანი დავემორჩილებით იმას. ეს არ მოხდება კანონიერების აღდგენას ხაზს უსვამ. როგორც ჩანს, ძალიან ბევრს ვერ გაუგია, რაც ნიშნავს კანონიერების აღდგენა. ეს არის არა მარტო იურიდიული აქტი, არამედ ეს არის პოლიტიკური და სიმბოლური აქტი. 92 წელს საქართველოს არჩეული ხელისუფლება დაამხეს. კარგი იყო ეს ხელისუფლება, ცუდი იყო, ვიღაცას მოსწონდა, ვიღაცას არ მოსწონდა მე ასე ხარისხოვანია. მთავარი ის არის, რომ ვისაც არ მოწონდა ახალ არჩევნებზე გადარჩევა მოხდებოდა და აუცილებლად მოხდებოდა რაღაც ცვლილებები. მე ვფიქრობ, რომ თვითონაც არ იყვნენ პრეზიდენტი, პირველი პრეზიდენტი, მე მგონი არ იყო წინააღმდეგი იმისა, რომ გადარჩევა მომხდარიყო არჩევნების გზით, მაგრამ დაემხო. სანამ არ გასწორდება პოლიტიკური და იურიდიული საკითხი, სანამ სამართლიანობა არ აღდგება, შენ ამ ჭაობიდან ვერასდროს გამოხვალ. ხელისუფლებები, რომლებიც დანაშაულების გზით მოვიდნენ ხელისუფლებაში, სანამ ეს არ გასწორდება, სანამ ის სამართლიანი არჩევნები არ ჩატარდება, ყველა იქნება იმ ვირეშმაკ პოზიციაზე, რომელიც 92 წლის მერე ატარებს ხან ერთი, ხან მეორე და ხან მესამე ხელისუფლება. ერთ-ერთმა ადამიანმა, მოდი ყველაფერი უნდა დავალაგოთ. გუშინ წინ ერთ-ერთ კომენტარში გააკეთა, ბატონო დემურ, თქვენ თვითონ ხომ იყავით იმ, რა ქვიოდა იმას, როგორ დაწერა, ესე იგი იმ პუტჩისტები არ უხსენებია, მაგრამ ხო იმათი დეპუტატი იყო, იმათი დეპუტატი, არავის დეპუტატი მე არ ყოფილვარ. მე პარლამენტში მოვხდი იმერეთის კვოტით, მაშინ იყო ორიენტაციაზე არჩევნები, ყველაფერი განმარტებულია, ყველაფერი დევს, რატომ დავეთანხმე, სწორად გავაკეთეთ. უკანონო რომ იყო ის ხელისუფლება, ჩვენ რო არავის არაფერი არ გვეკეთებინა და არ გვემუშავა, ვერ მივიდოდით გაუმჯობესებამდე. ამიტომ პასუხისმგებლობის საკითხია, გააჩნია რას აკეთებ, როგორ აკეთებ, ხომ? ეს ერთი თემა. მეორე თემა ის არის, რომ საუბარი არა ძველი ხელისუფლების პიროვნულ აღდგენაზე, არამედ კონსტიტუციური სამართლის აღდგენაზე, უსაშველოდ მნიშვნელოვან იურიდიულ და სიმბოლურ და პოლიტიკურ აქტზე. კიდე გეუბნებით, ჩვენ ორი, მე ძალიან არ მომწონს 1921 წლის ხელისუფლება, ნამდვილად არ იყო კარგი საქმეებიდან, იმიტომ ძალიან კარგად ვიცი ის საქმეები, მაგრამ ჩვენ ორი დიდი ტრაგედია გვაქვს. დამოუკიდებელი სახელმწიფო დაამხეს 21 წელს და დამოუკიდებელი სახელმწიფო არჩეული პრეზიდენტი და ასე შემდეგ დაამხეს 92 წელს. ესე იგი, ჩვენ რაღაც შიგნით არ გვყოფნის, რომ 100 წლის განმავლობაში არ დაგვეშვა და ქართველების შეცდომები სერიოზულია ორივე ამ ტრაგედიაში. და ამ ორ ტრაგედიას მოჰყვა საბოლოო ჯამში 55% ტერიტორიის დაკარგვა. ქართველების დიდმა უმრავლესობამ არ იციან. არ იციან ეს 55% დაკარგულია ამ უზარმაზარი გეოპოლიტიკური შეცდომის გამო. ჩვენ არ ვიაზრებთ ამას, იდეოლოგიურ შტამპებში ვართ გადაბარდნილი, იდეოლოგიის გამო საერთოდ გონებაზე უარი ვთქვით, იქამდე დაეშვა ქართული საზოგადოება, ეს ყველას ავადმყოფობა, ყველას ეკუთვნის, იმიტომ რომ შენ უშვებ ამას, ხომ? ქუჩაში ტურისტებს, რუს ტურისტებს ცემა დაუწყეს ვაჟკაცება, ხო, ბრჭყალებში და წარმოიდგინეთ თქვენ დეგენერაციის რა ხარისხი უნდა იყოს, როდესაც იმდენად უსუსური ხარ, ისიც არ გესმის რა ხდება და. რა თქმა უნდა, ქართველებს რუსეთის სახელმწიფოს და მისი ხელისუფლების წინაშე უზარმაზარი პრეტენზიები გვაქვს და დიდი პოლიტიკური დიალოგია საჭირო იმისთვის, რომ ჩვენ და შენ ვითომ ქართველი ქუჩაში 25 წლის გოგოს და კიდევ უფრო მეტ ქალს ეხები და პასუხს თხოვს იმას, შენ რო ქცემონ იმის გამო, რაც შენ დაუშვი საქართველოს სახელმწიფოს წინაშე, რას იტყვი, მაგრამ ეს უსუსურობის შენი ღბოა. ეს არის აბსოლუტურად უვარგისი ადამიანების საქციელი და ღრმათა ვარ დარწმუნებული, ეს პროვოკაციებია შეგნებული. ასე რომ დეფორმირება ქართული საზოგადოების საკმაო ნაწილისა, აზროვნების დეფორმირება, ყალბი იდეოლოგიური მისწრაფებები, ყალბი ორიენტაციები, თავს უფლება მივეცი 2007 წელს უფლება მივეცი იმის გამო, რომ იმ ცხოვრებით ვიცხოვრე, ის საქმე მაქვს ნაკეთები, სადაც უსაშველოდ ღრმა პროფესიონალიზმი იყო საჭირო და ბედნიერება მაქვს, რომ ისეთ ადამიანების გვერდით მოვხდი, სადაც ნელ-ნელა შევძელი ის ცოდნის აკრება, რომელმაც უფლება მომსცა მეთქვა. ნატო რომ სისულელე იყო 2007 წლის მერე ვამბობ, ევროკავშირი რომ ბლეფია თავიდან ბოლომდე ვამბობ, თავს უფლება მივეცი. დამოუკიდებელმა ადამიანმა წლები 2007-ში შემდეგაც და ასე უკვე პარლამენტიდან წამოსული ვარ და დამოუკიდებლად ვაკეთებ. და რაო რუსეთის მეხოტბე და პუტინის, ესე იგი, ლამის მეგობარი ვარ, ესე იგი, ხო? საზოგადოებას, რომელსაც არ უნდა გაიგოს სიმართლე, რა უნდა მეთქვა ახლა თქვენ საცოდავი ხალხი, ეგრეთ წოდებული შინმავლები, თქვენი მოწონება რომ მქონოდა მე, უკრაინის დროშაში ჩემი პროფილი უნდა შემეკრა და სისულელეები მეთქვა, რომ რუსებს ჟანგიანი ტანკი აქვს და შესაბამისად მალე დამარცხდება დაიშლებიან. 2022 წლის 24 თებერვლიდან ვამბობ, წარმოიდგინეთ თქვენ, მე განა რაიმე მატყვია იმის უჭკუობისა, რომ მთელ საზოგადოების დიდ ნაწილს არ რას გეუბნებოდით? გამორიცხულია რუსეთის დამარცხება, ის უფრო ძლიერი გამოვა აქედან, ვერანაირი ნატო და ვერანაირი ევროკავშირი ვერ მოერევა. რა გამოვიდა? იმაზე უარესი შედეგია, ვიდრე მე ვამბობდი, იმიტომ რომ შეერთებულმა შტატებმა დაიხია უკან დიდი მარცხის შემდეგ უკრაინაში. დაიხია უკან ირანში დიდი მარცხის შემდეგ, ვისაც ეჭვი გეპარებათ იმ ჩემ ნათქვამებში, რომელსაც მე ლექცია ჩავატარე, სადაც აგიხსენით ასიმეტრიულობის კანონი, რატომ ჰქონდა ირანს უპირატესობა შეერთებულ შტატებთან? ამ დროს ტვინგაღუნული ხალხი ირანს აუთოვებსო კაცო და აიათოლები ბნელები არიან და ირანი ბნელი. ხუთეულში შემავალი ტექნოლოგიური გიგანტი ქართველი სიბნელით დაბრმავებული ადამიანების გონებაში არის ბნელი, 5500 წლოვანი უზარმაზარი ცივილიზაცია, პირველი უდიდესი რელიგიის შემქმნელი, მეცნიერებაში უზარმაზარი შედეგების მქონე, ფულის პირველი შემომტანი. შენ ისტორიულად რა გაკავშირებდა მასთან და რამდენად რთული იყო ეს, არავითარი მნიშვნელობა არ აქვს ცივილიზაციის შეფასებისათვის. ისევე როგორც თავსმოხვეული, აი ქართული ინტელექტის ყველაზე დიდი სისუსტე გამოჩნდა იმით, რომ იდეოლოგიურად დასავლეთს ჭირდებოდა საქართველოში ანტირუსული რუსოფობია, ანტირუსული განწყობები და მათ ფულზე საკმაოდ იაფფასიანი ადამიანების მოსყიდვის და გრანტების და ამით შემდეგ მიაღწიეს იმათ, მე შორსა ვარ იმ აზრიდან, რომ რუსეთი უნდა უყვარდეს ვინმეს, ან უნდა სძულდეს არაფერი. შენი დამოუკიდებელი სახელმწიფო გაქვს რუსეთთან და ნებისმიერ სხვა ქვეყანასთან, შენ პრაგმატული ორმხრივ სასარგებლო ურთიერთობები უნდა ააგო. რუსოფობია ქართული ინტელექტუალური სიძაბუნის ნიშანია, იმიტომ რომ არ შეიძლება ქვეყნის საწინააღმდეგო რამეს აკეთებდე, იმიტომ რომ შენ ეს რუსოფობია იმიტომ მოგახვიეს თავზე, რომ დარწმუნებული იყვნენ და თითქმის მიღწეული ჰქონდათ მიზანი, მოყვანილი ყავდათ ის ხელისუფლება, რომელიც აუცილებლად გახსნიდა ფრონტს თუ გნებავთ საქართველოს განადგურების ხარჯზე. უკრაინა როგორც ერი ნადგურდება. უკრაინა დღეს, მე კიდევ ვკითხულობ იმ გონებაგამრუდებულ ხალხში და დიდება უკრაინას იგებ, უკრაინა ნამდვილად საპატივცემულო ქვეყანაა, ხალხი მისი, მაგრამ ხალხის განწყობის გამო ნადგურდება ის საკმაო რაოდენობის ხალხისა. დღესაც კი 35% ომს მოითხოვს და არავითარ კომპრომისს. 35% ეს ძალიან ბევრია, მაგრამ უკრაინა ეს თავისი პრობლემებია, უკრაინასგან რა დარჩება ძალიან მეეჭვება, იმიტომ რომ მათ ფაქტიურად გაწირეს თავისი თავი, მთელი მსოფლიო ხედავს, რომ ერი ნადგურდება, თვითმკვლელი ერი გახდა და საქართველოში ეს გონება დამთხვეული ადამიანები უკრაინის გამარჯვებაზე ლაპარაკობენ და მალე ესე იგი იმაზე, რომ ესე იგი გმირი ზელენსკი, წარმოგიდგენიათ თქვენ მახსოვს ჩემი შეფასებები და როგორ შემომივარდებოდნენ იქ და ქართველი ადამიანი, კაცს არ უწოდებ, იმიტომ კაცი არ არის ის, ხო? მე ქართველ ადამიანს, რომელსაც აქვს საქმის მეტი არაფერი მიკეთებია, იმის გამო რომ მე შევაფასე პოლიტიკურად უკრაინა და მისი ნაგავი პრეზიდენტი, მას მძღნერის გროვაც ვუწოდე, მე ვიყავი თურმე რუსეთის მეგობარი და მეხოტბე და უკრაინის მტერი კი არა, უკრაინაში ვცხოვრობდი 6 თვე და ჩემზე უკეთესად საეჭვოა რომ ვინმე იცოდეს უკრაინა ამ მხარდაჭერებიდან. რატომ გეუბნებით ეს, რას მოვაყოლე, ხო? ეს არის უზარმაზარი გადახრა გონებაში. ქართული საზოგადოების საკმაო ნაწილი გონებრივად გადახრილია იდეოლოგიის გამო, არ შემდგარი პიროვნებების გამო, ეს აბოროტებს ადამიანს. მაგრამ ამ ურთულეს პირობებში ასეთი გვაქვს რეალობა. არანაირი პრაგმატიზმი, არანაირი სურვილი მდგომარეობის გაუმჯობესებისა ქვეყანაში არ არის. ხელისუფლება გვყავს და სამარცხვინო ხელისუფლებაა. კიდე გეუბნებით. არალეგიტიმური, უკანონო ხელისუფლებაა. არაფერი არ მინდა ამ არანაირი ხელისუფლებისგან არაფერი არ მინდა. მე ვიყავ იქ და ვიცი რა ნაგავია. გავიმეორებ, რაც არაერთხელ ჩემს ცხოვრებაში იმაზე ცუდ ადგილზე არ ვყოფილვარ, ვიდრე საქართველოს პარლამენტი იყო. მით უმეტეს რიგითი დეპუტატი არ ვიყავი. კომიტეტის თავმჯდომარე, ფრაქციის ლიდერი ვიყავი. აბსოლუტურად ინფორმირებული ადამიანი. და წამოვედი იქედან და წლებით ბრძოლის შემდეგ დამოუკიდებლად ეხლა თანამებრძოლებთან ერთად ვართ და ძალიან იმედიანად ვართ, იმიტომ რომ ჩვენ უანგაროდ ვემსახურებით. არავის არ შეიტანოთ ეჭვი, მე მოგმართავთ იმათ, ვინც უსმენთ ამას, საღ ადამიანებს. ადამიანური კონფლიქტები შეიძლება იყოს კარგად ორგანიზებული და მე დიდი ეჭვი მაქვს, რომ ქართულთა დიდი გაერთიანების წინ ვინც კი გამოჩნდა, უბრალოდ ღიად იყო, ეხლა რომ უყურებ, ზოგჯერ დათოს უსაყვედურედ კიდეც, მაგრამ ჯობია რომ გაიხსნას ეს ყველაფერი და ყველა ის მუწუკი და ჩირქი გამოდენილი უნდა იქნას იმ სხეულიდან, რასაც ქართული სხეული ქვია, რადგან თუ არ გაიაზრებ ტრაგედიის მასშტაბს, რაც დღეს საქართველოშია და ილუზიებს აყვევი, რომ ყველაფერი კარგადაა ქვეყანაში, კიდე გეუბნებით, ხო? ვიღაცა უჭერს მხარს იმიტომ, რომ მისი გონებრივი. შეზღუდულობა ვერ გრძნობს იმ უბედურებას, რაც ქვეყანაში. გეკითხებით? ხელისუფლება, რომელიც თვითონ უკანონოა და 300,000 არაბით გაგიზარდა საქართველოს მოსახლეობა. ამ დროს საქართველოდან გადის არანაკლები 100,000 ადამიანი ყოველწლიურად. და დემოგრაფიულად უბრალოდ ნადგურდები. 28%-ია ერთი წლის წინანდელ ციფრს გეუბნებით, ფეხმძიმე ქართველი ქალები საქართველოს მოქალაქე ფეხმძიმე ქალებს შორის. თქვენ ვინა ხართ, ვინც მხარს უჭერს ამ საცოდავ ხელისუფლებას? გონებასუსტები ხართ? მე უფრო უარესად გიყურებთ. მე გიყურებთ როგორც სეთურის ბრბოს. იმიტომ რომ ნადგურდები, შენი ქვეყანა იყიდება. შენ ფიზიკურად აღარ იქნები მალე და ტაშფანდურა გაგიმართავ. ჩვენთან არაერთი ძალიან ღირსეული კაცია, რომელსაც მისი უახლოესი ადამიანები, თუ გნებავთ შვილები, ჩვეულებრივი კონფორმისტები, რომლებიც სადღაც ალბათ კარგად არიან, რად გინდა მამა ეს ეუბნებიან, ხო გაქვს ფული, ხო გაქვს კარგად ყოფნა და ასე შემდეგ. ხო, ესე კარგად თუ ცხოვრობ, ამ ქვეყანას პატრონი არ გაწყვეტია, არაბი იქნება, ხო? იცხოვრებ იმ არაბებში, ხო? არ გაცხოვრებენ, აქ არაბები ცოტა უფრო მაგარი ხალხია, ვიდრე ქართველები აღმოჩნდნენ. არავის არ აცხოვრებენ აქ და მალე მიაღწევენ თავიანთ საწყებელს. არ დაგავიწყდეთ. ისინი რას უწოდებენ თბილისს? 386 წლის განმავლობაში ფლობდნენ ამ ქალაქს. რა მოხდა მერე, ხო? ჩვენია, ჩვენ დაგვრჩა მაინც. შენ არაფერი არ დაგრჩა. ასეთი იყო გეოპოლიტიკური ვითარება და ვიღაცას დასჭირდა, რომ სხვა იმპერიის წინააღმდეგ აქაურობა გაემაგრებინა, იმიტომ რომ პლაცდარმი იყო მას წინააღმდეგ. და ორჯერ გადარჩი სრულიად შემთხვევით. ესეც არ გინდა გაიგო. არც ის გინდა გაიგო 2008 წელს რა მოხდა. არც ის გინდა გაიგო 92 წელს რა მოხდა. არც ის გინდა გაიგო 1921 წელს რა მოხდა. ზღაპრები, ილუზიები, მარო თარხნიშვილი, რა გინდა იმ მომღერალ ქალთან მითხარი? საერთოდ რა კავშირი ქონდა პოლიტიკასთან? ის საცოდავი ახალგაზრდა ბიჭები, იუნკრები, რომელიც მხოლოდ დამნაშავე ხელისუფლებას შეეძლო, ჩაეხოცა იქ და ასეც იყვნენ, ზუსტად ასე იყვნენ. კარგად არ ვიცით ჩვენი ისტორია, არ გვინდა, ხომ? ამიტომ ქართველთა დიდ გაერთიანებას შეხედეთ როგორც ყველა საღი ქართველის მივმართავ ეხლა. როგორც იმ გაერთიანებას, სადაც ჩვენ ერთად უნდა ვიყოთ. თუ არ ვიქნებით, სცენარი არის უკვე, სცენარი მიდის. ამას ვერაფერი ვერ გააჩერებს, ამას თქვენ სისტემაში შესვლით ვერ გააკეთებთ. ეს სისტემის გარედან უნდა გაკეთდეს. დავალაგებთ, ძალა იქნება, ყველაფერზე შევთანხმდებით და შემდეგ უკვე ყველაფერი ახსნელი მაქვს რა უნდა მოხდეს. არ არსებობს სხვა პოლიტიკური გზა. არ არსებობს სხვა გზა. ეხლა სადღაც წავიკითხე, ვიღაც ინიციატივა გამოდგა, რომ რეფერენდუმი ჩავატაროთ, რომ ჩვენ გვინდა ლეგიტიმური იყოს ხელისუფლება. ეხლა თავს შევიკავებ შეფასებებისგან, მაგრამ ან უნდა იყო მიამიტი, ან უნდა იყო პოლიტიკურად უვიცი, ან უნდა იყო მთავრობისგან რაღაც გამორჩენაც, რომელი დასვა საკითხი და თქვენ გონიათ ლეგიტიმურობას რეფერენდუმი მიანიჭებს ხალხს, რომელმაც სისხლით დაამხო ხელისუფლება 92 წელს, რეფერენდუმი ჩაატარებს ამას. ჩვენ აგიხსენით სამართლებრივი, იურიდიული, პოლიტიკური ყველანაირი გზები, როგორ შეიძლება ამის მოგვარება. ოცნება რომ მაგარი უნდა იყო, რომ იყოს, რასაც ჩვენ ვამბობთ, დროშად გაიხდიდა ამას. ყველაფერს გააკეთებდა, ხო აქ ხალხში გავლენა. ასე მიაჩნია, არავითარი გავლენა არ აქვს. ჩაატარებდა არჩევნებს, გაიმარჯვებდა და. თუ გავბედავდით ჩვენ, რომ საერთო შეთანხმებულ რეჟიმში გამარჯვებულზე, ჩვენ არავინ არ ვიცით რა იქნება, გვინდა რაღაც, მაგრამ ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს. მისთვისაც ქართული სახელმწიფო კულტურა, ენა და მისი ხალხი ძვირფასია, მაგრამ ჩემგან განსხვავებული შეხედულებები აქვს, ღმერთმა ხელი მოუმართოს, არ გამოუვა, შეიძლება მერე სხვა მოვა. არ აკეთებს ამას, ვერ გააკეთებს. ამიტომ თუ მიაღწია 2028 წლამდე და არაფერი შეცვლილი არ იქნა, ძალიან აკვირდებიან ყველაფერს და აკეთებს კიდევ არჩევანს და იმ ფულით თუ რაც არის, ამ განადგურებულ პოლიტიკურ პარტიებს კიდევ ერთხელ გადაულიან თავზე და კიდევ ერთი 4 წელი გაიხანგრევენ იმ უბედურებას, რა უბედურებაშიც არიან დღეს. ქვეყანას ყიდიან გვარით და სახელებით. ყველას მოეკითხება. პირადად მე რაიმეს ზედმეტს არ ვამბობ. ამას ან ჩვენ აღარ ვიქნებით. ან ვინც ამ ქვეყნის წინაშე დაუშვა სერიოზული მტვრული აბა რა არის? მას მოეკითხება. ან არ იქნები და სცენარი დამთავრებულია, მორჩა. დაიხურა საქართველოში ქართველების ისტორია და მალე დაიხურება თუ არაფერი შეიცვლება. ამიტომ რატომ გავაგრძელე ეს საუბარი? მნიშვნელოვნად მიმაჩნია, იმიტომ რომ ქართველთა დიდი გაერთიანების წინააღმდეგ აგორდება ძალიან სერიოზული კამპანია. ძალიან სერიოზული. მზადდება. ვერავინ ვერ გავა ქართველთა დიდი გაერთიანებიდან, იმიტომ რომ შენ არსად არავისად მიუღიხარ. არავის არსად არ მიუღიხარ. შენ მოდი შენი ნებით და ვიღაცას წაეჩხუბე და გადიხარ? ვერ გადიხარ. არ იყავი და არა ხარ. შენ მაშინ ხარ ქართველთა დიდი გაერთიანების გვერდით, როცა იბრძვი საქმისთვის და არა ლანძღავ მის რომელიმე კონკრეტულ წელს და მთელს გაერთიანებას. ამიტომ სწორად გამიგეთ, არსად არ მოსულ ხარ და გადიხარ? თავში ქვა გიხლია, სადაც გინდა იქ წადი. ხაზს უსვამ. თავში ქვა უხლია ყველას, ვისაც უნდა თავისი ამბიციები აქ. ქართული საქმის ხარჯზე გააკეთოს, იმიტომ რომ როცა შენ ამ ხალხს ებრძვი, რომ ჩვენ პარტია კი არა ვართ, შენი ადგილი დავიკავო პარლამენტში. ან შენ გაგიყვანო პარლამენტში. ძალა აიკრიბება, ღია ტექსტით ვამბობ. ჩვენ მოვძებნით 100 ძალიან ღირსეულ კაცს საქართველოში, რომელსაც რეკომენდაციას მივცემთ, რომ კენჭი იყარო. მაგრამ ჩვენ პირადად ამაში არ მივიღებთ მონაწილეობას. თქვენ ნახავთ, აი საცოდავი ხალხი რომ იძახი, აბა სხვას ვის მივცეთ, ხმა არავინ არ. საქართველოში დღევანდელი ხელისუფლების და დღევანდელი ეგრეთ წოდებული ოპოზიციის მეტი თუ არავინ არ არის, თქვენ ქვეყანა დამოუკიდებელი სახელმწიფო სახით არ გექნებათ. გამორიცხულია. რაზე უნდა ვმუშაობდეთ ჩვენ ჩვენი ფანტასტიკური ახალგაზრდობა მოდის. მსოფლიო დონის განათლება, მათი ნიჭისა და უნარის განვითარება, რაც შეიძლება ინსტიტუტების გამაგრება ქართველი ხალხის ჩაღბმა მთელ ამ ცხოვრებაში, ყველა პოლიტიკაში ვერ იქნება და იმიტომ რომ ამის ნიჭი არ აქვს, ისევე როგორც ვერ იქნები მომღერალი, ისევე ვერ იქნები პოლიტიკოსი, თუმცა სიყვარული ერთისაც არსებობს ფანტასტიკური, აი მე მაგალითად პროფესიონალი მსმენელი ვარ, მაგრამ მე რო სცენაზე ვიმღერო, ალბათ კატასტროფა იქნება, ხო? ისეა პოლიტიკაში, თქვენ შეიძლება გიყვართ ქვეყანა, გინდათ რაღაც გააკეთოთ, მაგრამ ის თამაშის წესები, ის სხვა მენტალობა, აბსოლუტურად სხვა კოორდინატთა სისტემა, რომელიც პოლიტიკას სჭირდება, თქვენ შეიძლება არ გქონდეთ. ამიტომ ამას მშვიდად უნდა შევხედოთ. ამიტომ უნდა იყოს საზოგადოება ერთმანეთთან დაკვირვებით მყოფი. ყველა საჯარო პირი უნდა იყოს ყურადღებით დაკვირვების ქვეშ. მის მიმართ კრიტიკა ცივილიზებული ფორმით უნდა იყოს, დისკუსია ცივილიზებული ფორმით იყოს. ქვეყანაში დისკუსია აღარ არსებობს. შეხედულებათა სისტემების კონკურენტული, რომ იტყვიან,. კონკურენციის გზით არჩევა არ არსებობს, არის ერთმართველი, არაფორმალური. ერთხელ ვთქვი და გავიმეორებ. კიმ ირ კიმ ჩენ ინ, ინი ხო ის ჩრდილო კორეის ის ოფიციალური პირია. დამისახელეთ ნებისმიერი სხვა, ყველგან ოფიციალური პირები მართავენ. კარგები, ცუდები, მეორე თემა. შენ ხელისუფლება არა გყავს. შენ კონსტიტუციური ხელისუფლება არა გყავს. ქართული სახელმწიფო ფუძეშია მონგრეული. ამ მონგრეულ ფუძეს და საყრდენებს თუ არ გაამაგრებ, შენ ამაზე შენობას როგორ ააგებ? შენობა იგება პრინციპების დონეზე. დიზაინი შეიძლება იყოს სხვადასხვა შეხედულებიდან გამომდინარე, მაგრამ ის საყრდენი შეხედულებებს არ ექვემდებარება. როგორი უნდა იყოს ძალაუფლებები, როგორი უნდა იყოს თამაშის წესები, როგორი უნდა იყოს ხელისუფლების მონაცვლეობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ცუდ მდგომარეობაში ვართ. ცუდისკენ მიდის, არ იფიქროთ, მე არ ვლაპარაკობ ეხლა საერთაშორისო რამეებზე, იმიტომ რომ ყველაფერი გითხარით და საუბედუროდ იმაზე უარესად განვითარდა ყველაფერი, ვიდრე მე ვფიქრობდი ამას და მადლობა ღმერთს, რომ მე თავისუფლება მივეცი უმძიმეს დროს, როცა საზოგადოება სხვა მხარეს იყო, მე როგორც მქონდა ჩაფიქრებული და რისთვისაც ავიღე ჩემ თავზე, გიხსნიდით იმას, რასაც ანალიზი იძლეოდა, მიუკერძოებელი ანალიზი, ამისთვის დავიმსახურე პუტინის ძმაკაცობა, რუსეთუნოობა ამ საცოდავი უბადრუკი ხალხისგან, ა? ესე რას გაიძახოდნენ? ეს და ამერიკა გააუთავა, ვერ გააუთავებს ამერიკა, კიდე გეუბნები. არ ხდება ასე. ეხლა ევროპა ემზადება უზარმაზარი უბედურებისთვის თავისი თავისა და მიიღებს კიდევაც და ევროპის მეგობარია საქართველოს ხელისუფლება. სამი რამ ხშირად გავიმეორებ ამას, რასაც ევროკავშირი ულტიმატუმის სახით სთხოვს საქართველოს ხელისუფლებას, ამ ევროპაში ღირსეულად მიმავალ უბადრუკ ადამიანებს. გაყიდი მიწებს ყოველგვარი შეზღუდვის გარეშე აკეთებენ. მთლად მაგრად თუ ვერ აკეთებენ, ხალხის ეშინიათ. მეორე, სრული თავისუფლება LGBT-ს. პროპაგანდა არა, არაფერი, გეი აღლუმები რუსთაველზე, მაგარი ქართველები იქნებით, არა მაგარი საქართველო გექნებათ. აქ ნაგავი რომ ივლის. ბოდიში ვიხდი იმ ადამიანებთან, ვინც ბუნებამ განსხვავებულად მათთან არაა საუბარი. ეს არის ამ იდეოლოგიით გათახსირებული LGBT ხალხი, რომელიც რას გავს ერთი შეხედეთ. ახლა ფობია დამაბრალეთ. მესამე, ეკლესიაზე შეტევა უნდა განხორციელდეს და შესანიშნავად ასრულებს ამას დღევანდელი ხელისუფლება. 13 წელია უტევს ეკლესიას, რაც კი შეუძლია. ეკლესიის დაშლა, მთავარი მიზანი არის ეკლესიის დაშლა, საბერძნეთის მსგავსად, იქ თუ 7-ია, აქ 3-4-ს გააკეთებენ. ამის ნიადაგი მომზადებულია, მათ შორის მეუფეებიც უკვე არის დასავლური ორიენტაციის, LGBT ორიენტაციის მქონე, ანუ რომ უჭერენ ამას მხარს, მიწების გაყიდვას და ასე შემდეგ. ამიტომ ხაზს უსვამ, აქ გადაწყვეტილებას იღებს არა ხელისუფლება, არამედ გადაწყვეტილებას იღებს საღი ქართველი ხალხი. უნდა მას ასეთი თემა დასრულებული. მიწები გაიყიდება, ამას იყიდიან მიწებს, ქართველები იმიტომაც დააძაბუნეს, ბოლო რამეს გააყიდინებენ და აახვევინებენ აქეთ. LGBT გინდათ გექნებათ, ეკლესია გინდათ დაშლილი, მართლმადიდებლობას ეკლესიამ არის მსახური მართლმადიდებლობისა. მე ბევრ ადამიანში ეს გაურგებურობა ვერ გაუგიათ. არ ნიშნავს. რაიმე გააკრიტიკო კონკრეტულად ადამიანის მოქმედებაში, მათ შორის სასულიერო პირისა, მართლმადიდებლობა და ეკლესია ერთ სიბრტყეზე არ დგას. მართლმადიდებლობა არის ხელუხლებელი. მართლმადიდებლობა არის ზევით. ეკლესია არის ჩვენსა და ღმერთს შორის დამაკავშირებელი მსახური, რომელსაც ადამიანები აკეთებენ. ამიტომ ადამიანები შეიძლება ცდებოდნენ, შეიძლება ადამიანების მიმართ გამოირქვათ კრიტიკა, მაგრამ როგორც კი ქართველი უარყოფს მართლმადიდებლობას და მის საწინააღმდეგო ნაბიჯებს გადადგამს, დაინგრევა მისი კულტურა, რომლის სისტემოწარმომქმნელ ფაქტორს მართლმადიდებლობა წარმოაქმნეს. იმიტომ არის შესანიშნავი ქართული კულტურა, მსოფლიო დონის კულტურა გვაქვს. თუ ჩვენ დავალაგებთ ამ ქვეყანას და თუ კი არა უნდა დავალაგოთ, ქართული კულტურის ექსპანსია მსოფლიოში გარდაუვალად მოხდება. სასწაული კულტურა არის, ის ქართველებმა არ იციან და იმ ახალგაზრდებს ტვინი გამოულაყეს და დაცინვით უყურებენ ყოველივე ქართულს და ევროპა კი რა გონიათ? პედარასტები, რასაც გინდა იმას გააკეთებ, იმაიმუნებ, შეურაცხყოფ უფროს, უმცროს, ეკლესიას, კულტურას, წესებს, ყველაფერს, ხო? აი ეს არის შედეგი ქართული ამ გენერაციის ორი-სამი თაობის, რომელიც ეჭვა გენეტიკური სისუსტისა, რადგან მათ შეაპარეს ძალზე ძლიერ ქართულ სულიერებას, რამაც ის აქამდე მოიყვანა, ის ნაგავი, რაც წამოვიდა არა ევროპიდან, არამედ ნეოლიბერალური უჩათალახესი იდეოლოგიიდან, რომელმაც ევროპა მაგრა გასვარა, ძალიან მაგრა გასვარა შეერთებული შტატები, მაგრამ შეერთებული შტატები სხვა ქვეყანაა და იქ სხვა ელიტებია, ამიტომ ვერაფერს ვერ მიაღწევენ საბოლოო ჯამში თქვენ ნახავთ, როგორც იცით, ტრამპმა ხელი მოაწერა, თუ არ ვცდები იმას, რომ 2028 წლის საპრეზიდენტო არჩევნებზე ვენსი იქნება კანდიდატი და მე ვფიქრობ, რომ ეს კარგი გადაწყვეტილება, ამაზე მე ცალკე ვისაუბრებ, თუ რა ჯგუფის წარმომადგენელია ვენსი, რატომ არის იგი ამერიკისთვის დღეს შეიძლება ყველაზე კარგი, იმიტომ რომ მას უკან ძალიან სერიოზული, ძალიან უსაშველოდ შეძლებული ადამიანები და ინტელექტუალური მთელი მიმართულების შემქმნელები არიან. ამაზე მე ერთხელ ვისაუბრე, მაგრამ ახალ კონსერვატიზმზე, კუნზე და მთელ მის ჯგუფზე აუცილებლად ცალკე გადაცემას მოვაწყობ. ჩვენი ამოცანა არის, ჩვენ დრო გვაქვს ძალიან ცოტა. ეს არ არის სპრინტი, რომ რაღაცა თავქუდმოგლეჯილი გავიგდეთ, მაგრამ არც დიდი დრო არა გვაქვს. ჩვენ გვაქვს საშუალოვადიანი პერიოდი, სადაც უნდა მოვახერხოთ კონსოლიდაცია, გავაკეთოთ ის, რაც არის, შემდეგ არაერთხელ მithkhon გავიმეორებთ ღმერთმა ნუ უთქმას, საქართველოში ყველა ერთნაირად ფიქრობდეს, ყველა ერთ აზრზე იყოს, ან და ვიღაცა ბელად შეჩერებოდეს და ბელაც რო შეჩერებიხართ 35 წელია, იმიტომ დედა აქვს ნატირები ამ ქვეყანას. ამიტომ დავალაგოთ. ქართველთა დიდი გაერთიანების წინააღმდეგ გადადგმული ყოველი ნაბიჯი არის, რა გინდათ კაცო, არაფერი არ გვინდა, ეს ქვეყანა გვინდა, ამას გვედავები, ამიტომ გვანძღავთ, ვერ გავიგე. მოდი მთლად ქუჩურად რომ ფეხები არ მოგვჭამოთ დიდი ან პატარიანად. ხო გასაგებად ვთქვი, ქართველთა დიდი გაერთიანების ყველა ღირსეულ ადამიანს და ჩვენთან მიმექცია, რომ ფეხები არ მოჭამოთ ლანძღვად და გინებით. ბოდიშ გიხდით, არა ვარ უზნელი, მაგრამ სათქმელი უნდა ითქვეს ზუსტად. ამ სიტუაციაში ვართ. არ იფიქროთ, რომ სისტემის ფარგლებში მოხდება რაიმე ცვლილებები. ვერ. არ შეიძლება ძალა არავინ არ არის. კარგად დაუკვირდით, პოლიტიკა არ არის ვიღაცამ პარტია შექმნა. რა, ძალა არ არის პარტიაში. ძალა არ არის. პოლიტიკაში ანბანურ რამეს ვხსნი ეხლა. ან ხარ ძალა, ან ხარ არავინ. ახლა არის ერთი ძალა, ერთი კაცი, მას აქვს ორგანიზებული ეს ყველაფერი, თავისი ფულით თუ რაღაცით მნიშვნელობა არ აქვს. გამაწონასწორებელი ძალა არ არის. ძალა, რომელსაც გაუწევს ანგარიშს, არ არის. ოპოზიცია ქუჩაში 400 თუ რამდენი დღეა პროტესტი აქვს 600, ხო? რა მნიშვნელობა აქვს? აბსოლუტურად კონტროლირებადი ჯგუფია, რომელმაც ხელი შეუწყო ერთ მმართველობის, არაფორმალური მმართველობის გაძლიერებას. ჩვენ ამ რეალობას რომ ვაღიარებთ, ამიტომ ერთადერთ გამოსავალს ვთავაზობთ. ძალად ვიქცეთ, დავალაგოთ თამაშის წესები, მივიღოთ ის შედეგი ამ გაუყალბებელი წესიერი არჩევნებისგან, დავემორჩილოთ ყველანი. ის რომ კანონიერება აღდგება, თუ რაიმე დამტვერილი საქმეებია პროკურატურაში, ვისაც ქვეყანა საკმაოდ მაგრა აქვს დაზიანებული სასამართლო გზით გასამართლდება, რაც არა სრული ამინისტირება უნდა მოხდეს, რომ ჩვენ ცარიელი ფურცლიდან დავიწყოთ ცხოვრება. არა, ეს გზა არის ქართული სახელმწიფოს დასასრული. არ შეიძლება ადამიანები უსაშველოდ ეზიზღებოდნენ ერთმანეთი და ლანძღავდნენ ერთმანეთს და საკუთარი სახელმწიფო ქონდეთ. ხო ხედავთ, 100 000-ობით ადამიანი იძახის ევროპაში, ესე იგი არ გვინდა ეს ჩვენი სახელმწიფო, თურმე ეს არის ბნელი, ეს არის თურმე რუსეთზე ორიენტირებული სახელმწიფო, ისინი კი არიან სამოთხეზე ორიენტირებული, ანუ დღევანდელ ევროკავშირზე და იქ უნდათ შესვლა. ხაზს უსვამ. საქართველო ვერ შევა ევროკავშირში, ნატოში საერთოდ ძღაპარია ეს თემა. სხვათა შორის რამდენიმე დღის წინ ზალუჟნიმ გააკეთა სერიოზული განცხადება დასავლეთის პრესასთან, რომ მე მით უმეტესო დაკავშირებული ვიყავიო ამ ყველაფერთანო და რა თქმა უნდა არასდროს არანაირი შანსი ნატოში გაწევრიანებისთვის არ არსებობდა. თუმცა მერე მან შეალამაზა ეს ნათქვამი, რატო უნდა შევიდეთ ნატოში, როდესაც უკრაინის არმია თავისი მზადყოფნით და თანამედროვე ომის წარმოების მეთოდებით უფრო ძლიერია ვიდრე ნატო. 1000ჯერ ვეხმარები, ვეთანხმები ზალუჟნის, ეს არის დღეს მსოფლიოში მეორე არმია და ყველა სპეციალისტი თუ კია, მსოფლიოში დღეს ნომერი პირველი არმია, რომელსაც აქვს ერთადერთს უკრაინელებთან ერთად თანამედროვე ომის წარმოების, ეს არის რუსეთის არმია. და კრეტინიზმი საქართველოში ანტირუსულ განწყობებს აღვივებს და ეს არის პროვოკატორების მიერ მიზანმიმართული ქმედებები. ეხლა რუსეთს უზარმაზარი არმია აქვო და ბაბაია ვუძახოთო? ეს იდიოტის, ესა სუსტი ადამიანი, არავითარი ბაბაია არ უნდა უძახო. გეოპოლიტიკაში უნდა გაერკვე ერთხელ 700 წელი არ შეიძლება იყო უმეცარი. არ შეიძლება კისერი მოგტეხეს 700 წლის განმავლობაში არაერთხელ. გეუბნებით, ჩვენ ეხლა ან შევცვლით ამ ტრაექტორიას განვითარების, ან და დამთავრდება. არაერთმა მითხრა, რამხელა ამბიცია გაქვო ქვეყნის განვითარების ტრაექტორიის დიახ. აბა რატო ვლაპარაკო? ეს გზა არის ქართველების დასასრული საქართველოში. მე კი გეუბნებით, საქართველოში არის ყველაფერი. არის ადამიანური რესურსი, არის მატერიალური რესურსი, არის ფინანსური რესურსი. დღეს აჭრილ გეოპოლიტიკურ სიტუაციაში საქართველოს სამხრეთ კავკასიაში შეუძლია საკვანძო ადგილის მოპოვება, მსოფლიო ფუნქციის აღება თავის თავზე, რადგან რანაირი კონფლიქტებიც არ უნდა განვითარდეს, ვერც ერთი კონფლიქტი ვერ ასრულებს სამხრეთ კავკასიის დაპირისპირების საკითხს. სამხრეთ კავკასია დარჩება მთავარ მოთამაშეებს შორის სტრატეგიული დაპირისპირების საგანი და აქ გვაქვს ჩვენ. მზათა ვარ უწვრილმანეს დეტალებში ავხსნა ყველაფერი, არა ვარ ბავშვი, არა ვარ ემოციით მოსიარული. უზარმაზარი ბედნიერება მქონია რაღაც სასწაულ რამეებზე მე მუშავა. ამას ყველაფერს წიგნებად ვაქცევ და არის უკვე და გაგრძელდება ეს ყველაფერი. არაფერი არ მინდა თქვენგან. მაგრამ მე ეს ქვეყანა მომწონს, ძალიან მინდა. ძალიან კაი კულტურა არის, ძალიან კარგი თვისებებია ხალხში, რომელსაც არ შეიძლება ასეთ უკიდურესობაში ჩააგდო. უკიდურესობებმა გააღვივა ცუდი თვისებები ქართველში. ყველა ადამიანში ცუდი და კარგია. გააჩნია გარემოება, რომელს ავითარებს, ცუდს თუ კარგს. ჩვენ გვინდა შევცვალოთ ეს. ამბიციურია, უსაშუროდ ამბიციურია. უანგაროა, უანგაროა. ყველა წაღ ქართველს მოგმართავთ. დავდგეთ ერთად. თქვენ ჩვენს გვერდით, ჩვენ თქვენს გვერდით. ჩვენ არა ვართ დამოუკიდებელი რაღაც უფროსები, ვინმესი, არა, ყველაფერს ერთად გადავწყვეტ. მაგრამ არ დაუშვებთ იმას, რომ ვინმე მოეტმასნოს ქართველთა დიდ გაერთიანებას და შემდეგ დარტყმები მოგვაყენოს. კიდე გეუბნებით, გავიმეორებ, ფეხები არ დაგვაჭამონ ჩვენმა მაგინებელებმა ხალხმა, იმიტომ რომ ჩვენ სუფთა საქმეს ვემსახურებით. სწორედ გამიგეთ. არც საგარეო პოლიტიკა ვარგია. რა ქნას ხელისუფლება ეძებს ლეგიტიმაციის საყრდენებს. არჩევნებში უნდა რომ აღიარონ. რუსეთის და ჩინეთის აღიარება არ უნდა. ანუ მაინც ევროპამ უნდა, იმიტომ ამათთვის, ამ ტვინ გამორეცხილი ხალხისათვის, რომლებმაც ევროპაში რაღაც განათლება მიიღეს და როგორც, ესე იგი, ჩემი სტუდენტობის დროს კომკავშირლები იყვნენ, აქტივისტები ძალიან, თორე იქ ყველა კომკავშირელი იყო, მაგაზე კი არა ლაპარაკი, აი კარიერისტი. აი ეს პეპელა კარიერისტი თანამედროვე კომკავშირლები, რომლებმაც ორიენტაცია აიღეს ევროპაზე. ნატოში შედიოდნენ რაღაცა სიაფანტობა სტრატეგიული ცენტრი გახსნეს დასავლეთის ფულით, ერთი სიაფანტი ვიღაცა ხელმძღვანელობდა იმას და ასევე სიაფანტი ხალხი ყავთ შიგნით, რომ ერთხელ როგორ შეიძლება სპეციალისტი იყო კაცი და იმას ამტკიცებდნენ, რომ საქართველოს გზა არის ნატოში. ვერ შეხვალ ნატოში, განადგურდები. ვერ გაიგე? და ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ მე რუსეთუმე ვარ, ვერ შეხვალ ნატოში. გაგანადგურებენ როგორც სახელმწიფოს. ხო ხედავთ რამხელად სახელმწიფო. საქართველოს არანაირი რესურსი გარდა ჩვენი კულტურისა და ვთქვათ ჩვენი ინტელექტისა, რომელმაც გვიღალატა, უკრაინის მასშტაბის ქვეყანა არ იყო. კიდე გეუბნებით, უკრაინა ყველაფერი ნანახი მაქვს და ფანტასტიკური ქვეყანა იყო. და ნადგურდება. თქვენ ნახავთ როგორ განადგურდება. ნახეთ 2022 წლის სადღაც თებერვალ-მარტი იყო, როდესაც მე ვთქვი დადგება საკითხი უკრაინის ტერიტორიების პატრონებზე დაბრუნებისა თქო. იქ რამდენიმე ოლქი პოლონეთისა, იმიერკარპატ თავიდან ბოლომდე ბულგარეთისა, აქეთ რუმინეთის ტერიტორიებია და რუსეთის პრეზიდენტმა რა გამოაცხადა და როგორ გამოაცხადა? დღეს ხვალ არა, მაგრამ 10 და 12 წლის მერე ალბათ სტალინის ეს საჩუქარი დაუბრუნდება თავის პატრონებს. უკრაინა გაქრება როგორც სახელმწიფო. უკრაინა უზარმაზარი ქვეყანა იყო, სადაც მისი არაფერი არ იყო, იმიტომ რომ ასეთი ქვეყანა, როგორიც უკრაინა, არა, არასდროს ისტორიის განმავლობაში არ არსებულა. და მოინდომეს ის, რასაც გონიერების არანაირი ამ გზაზე ედგა ქართველები, ოღონდ უბრალოდ თვითგადარჩენის ინსტინქტმა ამ ხელისუფლებას თვითგადარჩენის. არა იმიტომ რომ მშვიდობა უნდოდათ, იმიტომ რომ პირველი თვითონ განადგურდებოდნენ ამ დაპირისპირებაში. ამიტომ საგარეო პოლიტიკა მცდარია ამ ხელისუფლების ბრჭყალებში. საშინაო პოლიტიკა არის მტვრული ქართველი ხალხის წინააღმდეგ მიმართული. დემოგრაფია არ აინტერესებს. მიგრაცია, იმიგრაცია არ აინტერესებს. მიგრაცია აინტერესებს, ახვიეთ აქედანო, ბილეთებს ჩვენ კი ყიდით. იმიგრაციას კი ხედავთ რას აკეთებს. განათლება არ აინტერესებს, იმიტომ რომ განათლება მოკლა. შეგნებულად გაანადგურა. მთელი ჩემი ცხოვრება განათლების სისტემაში ვარ. საოცარ რაღაცები მაქვს ნანახი და ნამუშევარი და ვმუშაობ კიდევაც. ამ განათლებით ვერანაირ ტექნოლოგიებს ვერ აითვისებს ახალგაზრდები. ინტეგრალი და წარმოებული არ იცის პოლიტექნიკური ინსტიტუტში. თქვენ რა გონიათ ტექნოლოგიები ვერ გავიგე, აი გაჯეტზე რო სისულელეებს დააკაკუნებ აქ და რაღაცა იმას პროგრამას შექმნი და ის გონიათ თქვენ ტექნოლოგიები? ქუთაისში, სადაც პარლამენტი იყო, ტექნოლოგიური ჰაბი გასმეს, როგორი სექსუალური სიტყვებია, როგორ მოსწონთ, არა? ალბათ აღზნებას იღებენ. ერთმა ძალიან გონიერმა ადამიანმა კითხა: დემონ, აი ვინ უნდა იმუშაოს აქ? გეკითხებით. ჩემი თაობის და საშუალო თაობის ზოგიერთი, მაგალითად ქუთაისის პოლიტექნიკუმში არაერთი შესანიშნავი მაშინ ახალგაზრდა მეცნიერი იყო, რომელიც იქ წარმატებით იმუშავებდა, ზოგიერთი შემორჩენილია ახლა. სტუდენტებიდან და ამ განათლებით მიღებული ცოდნით ტექნოლოგიურ ჰაბში ვერ იმუშავებთ. რობოტი რო აჩვენეთ, ქართველების გაკეთებული კი არა, რაღაცა იყიდეთ ის რობოტი და ეხლა მე გეკითხებით, ის რაც მე ზუსტად ვიცი, თქვენ გინდათ მითხრათ კობახიძეს მივმართავ, რომ რობოტოტექნიკის კურსი შეიძლება სადმე საქართველოს რომელიმე უნივერსიტეტში წაიკითხოს და რომელიმე სტუდენტმა ორიანზე მაინც ორ ბალზე ის ისწავლოს ის, არა, ნული. მე არ ვამბობ ელექტრონიკაზე. თუ თქვენ ეხლა კომაროვის და ქუთაისში კიდე ერთი სპეცსკოლაა და კიდე ერთი ორი ამის იმედზე ხართ, დიახ, კომაროველი და იქაური ბავშვები ამას გასწევენ და კარგად გასწევენ, მაგრამ რამდენია ეს? განათლების სისტემაში რა ხდება ევროპაში? ბავშვებისთვის რა სასწავლო პროგრამებია, როგორ აპროგრამირებენ ისინი, სადა გაქვთ ეს ყველაფერი? თუ რა, გრანტი მოგცეს და გითხრეს, გაათახსირეთ ახალგაზრდები და ათახსირებთ კიდეც. და მე თქვენ პატივს უნდა გცემდეთ, მითხარით ერთ. ამიტომ არ არსებობს, არ ვარ ემოციური. არ არსებობს ერთი თემა, რომელიც ამ ხელისუფლებას ქართული სახელმწიფოს გაძლიერებისთვის, ქართული კულტურის გაძლიერებისთვის და საქართველოს მომავლისთვის ახალგაზრდები, რასაც ქვია, გადაედგას. აბა რა გინდათ თქვენ? აბა რა მოგწონთ გეკითხებით თქვენ? თქვენ სად ცოდავებო თქვენ? თქვენ მართლა სათურიზებო რა მოგწონთ ამ ხელისუფლებას რო უჩერთ რა? იმისთვის რომ გასწორდეს ეს ყველაფერი, საჭიროა კონტრძალა, რომელიც დაალაგებს ყველაფერს. თუ გნებავთ დავალაგოთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ყველაფერი მომწერეთ, ვნახავ ყველაფერს და გიპასუხებთ აუცილებლად. დიდი მადლობა ყველას, ვინც უსმენდით და მე რეგულარულად უკვე გამოვალ, ეხლა დავლაგდები ცოტა, ლოდის რა გავაკეთო და დავწერ ყველაფერს. დიდი მადლობა, კარგად ბრძანდებოდეთ.